მას შემდეგ, რაც ორთვიანი ტურნე პარიზის ბასტილიის ოპერაში დაასრულა და ნიუ-იორკის მეტროპოლიტენისკენ გასამგზავრებლად მოიმზადება, მსოფლიოში აღიარებული ბარიტონი გიორგი გაგნიძე საქართველოშია და ქართველი მსმენელისთვის 14 აპრილს თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრში ჯაკომო პუჩინის ტოსკას შეასრულებს. გიორგი გაგნიძის შესრულებას არაერთხელ გამოხმაურებია ცნობილი მუსიკოსი თუ სხვადასხვა მედია საშუალება. მაგალითად, მასზე ისეთ ცნობილ გამოცემებს დაუწერია, როგორიც ნიუ-იორკ ტაიმსია. ნიუ-იორკ ტაიმსის სტატიაში კი მის მიერ შესრულებული ტოსკა აღნიშნულია, როგორც განსხვავებული და საინტერესო. ტოსკა იყო ზუსტად პირველი ჩემი სპექტაკლი, რომელთაც მე თბილისის ოპერაში პირველი როლი შევასრულე. ეს იყო მაშინ ანჯელოტი და ვიყავი სულ სადღაც 23 წლის სტუდენტი და თან კიდევ სტაჟიორი თეატრში. როგორც აღმოჩნდა, ნიუ-იორკის მეტროპოლიტენი, სადაც გიორგი გაგნიძეს უკვე 100-ზე მეტი სპექტაკლი აქვს შესრულებული, მისთვის განსაკუთრებული სივრცეა. მიაჩნია, რომ ლასკალას გვერდით ნიუ-იორკის მეტროპოლიტენი მსოფლიოში ერთ-ერთი უზარმაზარი თეატრია და იქ მსმენელის წინაშე წარდგომა მისთვის დიდი პასუხისმგებლობაც არის. გიორგი გაგნიძის კარიერა 26 წელს ითვლის. ბუნებრივია, ამ დროის განმავლობაში მას არაერთ მსოფლიო დონის მუსიკოსთან უთანამშრომლია. ძალიან ბევრ საინტერესოსთან მიმუშავია, მაგალითად ჩამოთვლიგივე დირიჟორებს, ეს არის ლივაინი, ეს არის ჯეიმს ლივაინი, ეს არის ზუბინ მეთა, ეს არის ლუიზოტი, ლუიზი, ეხა ძალიან ცნობილი და ძალიან საყვარელი დირიჟორი პერუელი, ლოს-ანჯელესის LA-ის ფილარმონიკის მთავარი შეფდირიჟორი დუდამელი, რომელთანაც მე ლასკალაში ჩემი რიგოლეტოს დებიუტი მქონდა, ასევე მასთან როდესაც მიმიწვევან ჰოლივუდის ბოლში, ჰოლივუდის სცენაზე, იქ მქონდა ოტელო, მააზელი, ლორინ მააზელი, უდიდესი ვარსკვლავი, პლასიდო დომინგო, ხოსე კარერასი. გიორგი გაგნიძე ჩვენთან საუბრისას იმ საინტერესო ფაქტებსაც იხსენებს, რომელიც კარიერის განმავლობაში თავს გადახტომია. მე და თემურ გუგუშვილი, ჩვენი სახელოვანი ტენორი, მღეროდით დუეტს. ზუსტად მაშინ მთლიანად გაითიშა შუქები ოპერაში. ზუსტად აი ოპერის მსვლელობის დროს ჩაქრა შუქები ოპერაში. Ну იქ უცებ შეენაცვლა გენერატორზე გადასვლას მოუნდა სადღაც ერთი ნახევარი წუთი, მაგრამ ნახევარი წუთის მანძილზე ჩვენ ესე იგი ძალიან სასცილო სიტუაცია შევუძით, საკონტროლო შუქია ინთო, მათო ჩვენ გვანათებდა. ორკესტრინელ ლელა გაჩერდა, სანამდეც უკრა ნოტებს აღარ ხედავდა და ჩვენ კიდე ერთმანეთს შევხედეთ და მე უთხარი მე ჩემს მასაფია, ნო ტექსტით მაინც გავაგზელოთ მუსიკა აღარ ჟღერს მეთქი მასოს მურის უთხარი და ხალხი მოკდა სიცილით. მეორე ძალიან მაგარი ამბავი დამემართა ვერონაში, ქალაქ გახსნილ ფესტივალებს ატარებენ არენა დი ვერონაზე, სადაც ტრავიატას ღეროდი დეკორაცია წამოვიდა ჩემსკენ და თავზე მეცემოდა. სხვათა შორის 14-იანი დეკორაცია იყო და ავტორ შემოვდივარ მე და ეს ხედავ, რომ დეკორაცია ქარმა მოგლიჯა, იმიტომ რომ ეს არის გადახდილი სცენა open air, სულ ძახიან და უცებ ტრავიატასთან შევდივარ და ნუ მეცემა ეს დეკორაცია და რომ მეცემა ეს დეკორაცია წავედი მე კულისისკენ, გავიქეცი კულისისკენ რა უცებ და უნდი გავიქეცი, სიმღერით გავიქეცი და ეს დირიჟორი მე ყურებს ეს გასტრეფული მე კიდე დაეცა ეს ყველაფერი, სოპრანო გადარჩა კიდე, იმიტომ რომ ცოტა მარცხნივ იმყოფებოდა ამ დეკორაციისგან და მე ზუსტად კიდე მარჯვნივ მეცემოდა. როგორც ხედავთ, ოპერის მოყვარულებს 14 აპრილს სასიამოვნო პრემიერა გელით. მსოფლიოში აღიარებული ქართველი ბარიტონი გიორგი გაგნიძე, რომელსაც სკარპიას პარტია მსოფლიოს მრავალ წამყვან საოპერო თეატრში, მათ შორის ნიუ-იორკის მეტროპოლიტენ ოპერასა და პარიზის ბასტილიის თეატრში აქვს შესრულებული, ახლა ქართულ მსმენელს თბილისის ოპერის სცენაზე შეხვდება.
giornate sole, l'aria serena te dopo la tempesta, e l'aria fresca e la gianna festa, che bella cosa la giornate sole.